Დი-დი-დი-დუ, ბა-დი-დი-დი-დუ, ლი-ლი-ლი, ლა-რი-ლა. მეგობრებო. აქედან უჭველი. ვეღარ ჩემი ლაბიბიც ვეღარ იცვლებს. აქ რა შევცვალა ნაყოფი. აი, დაგათვალიერებთ ვარ ნაყოფი, აი. მოდი ოჰანა, this family, მაგაში შევიდეთ, იმიტომ რომ აქ ბეჭველი მოვიგებ, მაგრამ მინიონებში მინდა შესვლა. ანუ ოჰანა, this family-ში მინდა შესვლა, ანუ სტიჩში მინდა შესვლა, მაგრამ მინიონებში შევალ, იმიტომ რომ სტიჩი ჩემი საყვარელი ფილმია, ანუ და რაღაც სტიჩი არ გამოღარა. მე მგონი. იმიტომ რომ ყველაფერი ვიცი სტიჩის იმაზე და ანუ სტიჩი არ გამოვა. ამიტომაც სტიჩის ჩავეხუტები და წავალ მერე. უკვე ჩავკეტოთ. კაი. აქ ვარ შევიდეთ. ჯობია. კაი, შევიდეთ აქ რა ვიცი. წევედით. ეხა. ნახეთ თანასაყვარლელებია, მას თუ დაწვევით დერბილი. იბა ჩემი აზრით. ესე ავდივართ. ოჰანადის family-ში მინდოდა მე ვიცი სადაც შევალ ამიტომაც. ბეჭველი მოვიგებ, აი არ მითხარით რომ ვერ მოვიგებ. იმიტომ რომ ნამყოფი ვარ, თქვენ მასწავლეთ, ახლა მე ნამყოფი ვარ, შესული ვარ, და უკვე სამჯერ მოვიგე. ამეებში ვარ ნამყოფი. არ გეგონებთ კიდე შევსადი. აი ეს მარწყობი ჩემთვის ისეთი მარტივია და რა ვიცი. თუ მოვკვდები უფიცაურ არ თუ მოვიგებ. უფიცაურ მარცვლილს დაუწერ ორიანს უბრალოდ ორიანს. უბრალოდ ორს დავწერ. თუ სომოჩ. და დავწერ მარს 2, ესე დავწერ რა. მარს 2. მეთქი და მერე გეტყვის. რა მარს 2? What the heck is that? შეიძლება ეგრე თქვას. თქვენ შეიძლება წაიკითხოთ კიდე. პეპი წერია იქ. მე არ წაიკითხე. და მივდივარ სკოლაში. ჯერ კითხვა არ ვიცი. არ წერა. წერა მასწავლა ეხა ჩემმა მეგობარმა. ან ჯერ კარგად არა. ჯერ მარტო რეულზე ვიცი. ანუ არ ვიცი წერა რა. ჯერ მარტო ვინმე თუ ესე დამიხაზავს ასოს. და მერე მე თუ იმხაზეთ მივყვები. აი ეგრე ვიცი ჯერ წერა. მარტო. ეს მასწავლებელმა უნდა მასწავლოს, მაგრამ იქ თან კითხვასაც ვსწავლობ რა. ჩემი მეგობარი მეუბნება ესე ახლოს როგორ ხედავ. ხედავ რა. ეს ჩემი მეგობარი ხშირად თამაშობს Roblox ერთად და ეხა ალბათ აინტერესებთ ამ რატო არ არის აქ? ან მე ვარ ქალაქში, ან ის არის ქალაქში, ხო? უბრალოდ ან მე ვარ თბილისში, ან ის არის თბილისში, ხო? ის არის თბილისში. ან თბილისელი არა. ანუ სოფელიც არის და თბილისელი, ანუ უბრალო ადამიანია და რომელიც ცხოვრობს თბილისში და სოფელში აქვს, ანუ სახლი რა სოფელი არის მისი აგარაკი, ორი სოფელი აქვს და ანუ აგარაკი მისი. ჩვენ საუკეთესო მეგობრები მისყავს, სკოლის საუკეთესო მეგობარიც, მაგრამ ეჭვიანობ რაღაცა იმის თავისი. სკოლის საუკეთესო მეგობარიც, იმიტომ რომ ეჭვიანობ რაიმე რა მე ჩემი მეგობარი აღარ იყოს. ანუ სკოლის საუკეთესო მეგობარის მეგობარი იყოს. აი გითხარით ახლა ჩავარდ. აი ამ სიმახლიდან თუ ჩავარდები და უფრო მახლიდანაც, მაშინ ფიცაურო, ანუ მასელი დავუწერ ორ და დავუწერ მარს, რობლოქსები ჩამირიცხე. რობუქსები მას. რობუქსები ჩამირიცხე, რა იშავე? რა იშავინ? სააკაშვილი. აი ამ ესე ჩავწერ. დავუწერ უბრალოდ და ჩავწერ. იქ თუ ჩავარდები ხა არა უშავს, იმიტომ რომ ეს მისი ნაწილი. აქაც თუ ჩავარდები. უშავს, აი სულ ბოლოში თუ ჩავარდები. ეგ არა. ეგრე ვუწერ. და თქვენთან ერთად დავუწერ. იუპა. ოპა, ეხლა მინდა რომ დავუწერო, იმიტომ რომ ცოტა ბოლოში ჩავარდები ძალიან. ეს ითვლება. გამოვიდეთ და დავუწეროთ ეხლა. გამოვედი. შევიდეთ YouTube-ში. გამოწერილი მყავს მარსი. აი, აქ დაფიქსიროთ, აი ეს წანი, ნახეთ რამდენი მეტი მაქვს. დავუწეროთ ეხლა ერთ-ერთ ვიდეოზე, რომელი Roblox-ის ვიდეოზე კაი იქნებოდა. მარს 2. რობუქსები ჩამირიცხე რა. რობუქსები ჩამირიცხე. გამოვიდა ბორბალოს რადარი, გეტყვის კამერა სად არის? ეგ თქვენ თვითონ ეტყვა. Hello, მეგობრებო. გუშინ საღამოს უბრალოდ შევედი Roblox-ში რომ მეთამაშა და შემხვდა მან ჩემი გამომწერები. ერთად ვითამაშეთ 99 დღე. ყეშა. მაგათ პაკა. 1080 უნდა გადავ.